ბულვარში უნდა წავიდე. კარგი საღამოა და გავისეირნებ. თანა ჩემი ახალი ველოსიპედით. მე თქვენსავით ვოცნებობდი ველოსიპედი მყოლოდა. Მაგრამ როცა ოცნება ამიხთა, მივხვდი, რომ სანამ ველოსიპედით ქალაქის ქუჩებში გავიდოდი, უსაფრთხოების წესები უნდა მესწავლა. იცით თუ არა, რომ სანამ 14 წლის არ გახდები, არ გაქვს უფლება ველოსიპედი მართო ქუჩაში. შეგიძლია მხოლოდ ეზოში ან სკვერში. მე გამიმართლა, უკვე 14 წლის ვარ, ასე რომ შემდეგ წესზე გადავდივარ. სახლიდან გასვლის წინ კარგად უნდა შეამოწმო შენი ველოსიპედის ტექნიკური მდგომარეობა. პირველ რიგში საბურავებს ვამოწმებთ. კარგია, დაბერილია. ახლა მუხრუჭების ჯერია. უმჯობესია გზატკეცილით არ იმოძრაოთ, მაგრამ თუ იძულებული ხართ, სამანქანო გზაზე იაროთ მომზადდით ველოსიპედისთვის გამოყოფილი ზოლი. Თუ ესეც არ არსებობს, მაშინ იმოძრავეთ გზის უკიდურეს მარჯვენა მხარეს, თან ისე, რომ ძღოლების მხედველობის არეში მოექცეთ. გზაჯვარედ იზეს, სადაც წრიული მოძრაობა გაატარე ყველა მანქანა და მხოლოდ მოძრაობის გათავისუფლების შემდეგ განაგრძე გზა. Машинац კი როცა შენი გზა. უფრთხილდი მძღოლებს, რომლებიც გზის დათმობას არაპირებენ. დაიცავი მანძილი ავტომობილსა და შენს ველოსიპედს შორის. წითელშუბზე გაჩერებისას ავტომობილის გვერდი დაიჭირე ადგილი და არავითარ შემთხვევაში მის წინ. ასე მოძრაობა შეაფერხებ. და კიდევ გვერდიგვერდ 2-ზე მეტი ველოსიპედისტმა არ იმოძრაოთ. როდესაც გსურთ მოუხვიოთ, აუცილებელია ეს ხელის მოძრაობით ანიშნოთ მძღოლს. მარჯვნივ მოხვევისას გვერდზე მარჯვენა ხელი გაწიე. მარცხნივ მოხვევისას მარცხენა. თუ გაჩერებას აპირებ, ხელი მაღლა აწიე. აი ესე. მოსაღამოვდა. მოძრაობა ისევ გადატვირთულია. გახსოვდეთ, როცა ბნელა, ძღოლს თვალს შემხვედრი მანქანის ფარები შუქის ჭრის. ამ დროს ყველაზე მეტი საგზაო შემთხვევა ხდება. აუცილებელია საღამოს ქურთუკი გეცვათ, რომელსაც შუქის ამრეკლი დეტალები აქვს, ან ღია ფერის ტანსაცმელი. თან შუქის ამრეკლი სათვალეც გაიკეთეთ. ეს ღამი თქვენს უსაფრთხოებას გასცემს. ან რაიმე ისეთი გეკეთოთ, რაც ირეკლავს და ციმციმებს.